საქართველოში სამუშაოს შესრულებისას გარდაცვლილთა და დაშავებულთა სტატისტიკა იზრდება და შრომის უსაფრთხოების შესახებ კანონის ამოქმედების მიუხედავად ადამიანები კვლავაც სიკვდილის სამსახურში დგანან. 2015-2017 წლებში სამუშაო ადგილებზე 157 ადამიანი გარდაიცვალა. დაშავებულ პირთა რაოდენობა კი 272-ია. 2018 წელს საქართველოში სამუშაოს შესრულებისას 59 ადამიანი დაიღუპა, 199 დაშავდა. ომბუდსმენის ანგარიში კითხულობთ, რომ დასაქმების ადგილებზე არსებული შემაშფოთებელი ვითარება არ გაუმჯობესებულა. მიზეზად კანონში არსებული ნაკლოვანებები სახელდება. კანონის ხარვეზებზე მიუთითებენ საქართველოს პროფკავშირების გაერთიანებაშიც. პროფკავშირების წარმომადგენელი ილია ლეჟავა მძიმე, მავნე და საშიშ პირობებიან სამუშაო ადგილებზე დასაქმებულთა პრობლემატიკას კარგად იცნობს. რამდენიმე წლის წინ თავად საქართველოს რკინიგზაში სხვადასხვა პოზიციაზე მუშაობდა. ზაფხულში რო წარმოიდგინო, ცელმავნის მემანქანის კაბინაში არის 45-50 გრადუსი სიცხე და ამ სიცხეში 12 საათის განმავლობაში გიწევს. კონდენსირების სისტემა ერთგვარად მოგვარდა რამოდენიმე ელმავალზე, თუმცა სრულად არ აღიჭურა ყველა ელმავალი, ანუ მაგალითად სხვადასხვა რეგიონებში. დღესაც ძალიან ძიმე მდგომარეობაში უწევთ ელმავლის მემანქანებს მუშაობა, ლიანდაგის მონტიორებს. არის ძალიან ბევრი შემთხვევა, როდესაც დასახიჩრების მომენტები გვაქვს სავაგონო მეურნეობაში, მაგალითად თან როდესაც შეერთება ხდება მაგონების ხო კონკრეტული კინგზელები ყავს, რომელსაც ფეხი აკლია, უკვე ხელი აკლია. იყოს დრო პერიოდი, როდესაც 220 საათი გვიწევდა თვეში მუშაობა, წარმოიდგინეთ. და ეხლა კვირაში 190 საათი მე არის სამუშაო გრაფიკი ჩვენი, თუმცა აქ არის პრობლემა, იმიტომ რომ ჩვენ კანონმდებლობით 160 საათის შემდგომ უკვე ზეგანაკვეთური სამუშაო ითვლება თვეში და ამიტომ უნდა იყოს დამატებითი ანაზღაურება ამისთვის, თუმცა საქართველოს რკინიგზა დღემდე უარს ამბობს. საქართველოს რკინიგზაში ამბობენ, რომ ახალი რეგულაციების ამოქმედების შემდეგ ყველა კომპანია ვალდებულია შრომის უსაფრთხოების მაღალი სტანდარტები დანერგოს. თავად ამისთვის შეარჩიეს ადამიანები, რომლებმაც ამ მიმართულებით გადამზადება გაიარეს და მალე საერთაშორისო სერტიფიკატებსაც მიიღებენ. ამის შემდეგ მათ შრომის უსაფრთხოების პოლიტიკა რკინიგზაში უნდა დანერგონ. რაც შეეხება ისეთ საკითხებს, როგორიც ზეგანაკვეთური სამუშაოს ანაზღაურება, რკინიგზაში ამბობენ, რომ ღამის საათები და უქმე დღეები ანაზღაურებადია, ასევე მოქმედებს დანამატების პრინციპიც. ევროთ ეს იგივე არაც ზეგანაკვეთური სამუშაოს ანაზღაურება, მაგრამ მხოლოდ ზეგანაკვეთურზე არ არის მიბმული. მაგალითისთვის შემიძლია გითხრათ, საიუბილეო თარიღებზე, ანუ დაბადების დღე, შვილის შეძენა, ქორწინება. ჩემი აზრით ერთადერთი კომპანია, ვინც არა მხოლოდ დასაქმებულებს, რომელიც 13,000 ადამიანს ითვლის, არამედ მათი ოჯახის წევრებსაც აზღვევს კორპორატიული ხარჯებით, ამის გარდა ყველა იმ სამედიცინო საჭიროებას, რომელსაც პირობითად სადაზღვევო პოლისი არ ფარავს, საქართველოს რკინიგზის სარეზერვო ფონდიდან ხდება ამისი დაფინანსება. ადამიანებს, რომელსაც აქვთ 1200-1300 ლარზე თუ აწვდები ნაკლები შეფასი, ასევე შვებულების დანამატს აძლევს საქართველოს რკინიგზა და კიდევ სამგზავრო მიმართულებით ბილეთებზე 50%-იანი შეღავათი აქვს, ასევე მათი შვილების სწავლა ფინანსდება რეგიონებში. დასაქმებულთა მდგომარეობა მხოლოდ შრომის უსაფრთხოებას არ უკავშირდება. მიზერული ხელფასი, ზეგანაკვეთური სამუშაო ღირსების შემლახავი გარემო. ეს მცირე ჩამონათვალია იმ პრობლემების, რასაც მომსახურების სფეროში დასაქმებულები აწყდებიან. შარინა ლობჟანიძეს ამ სფეროში მუშაობის 10-წლიანი გამოცდილება აქვს, თუმცა როგორც გვიყვება, მისი უფლებები პრაქტიკულად არსად ყოფილა დაცული. მიწევდა ზეგანაკვეთური შრომა, რომელიც არანაზღაურდებოდა. მიუხედავად იმისა, რომ ერთ პოზიციაზე მივედი მოლარეთ, მიწევდა კონსულტანტობაც, დამლაგებლობაც და რა ვიცი, ხანდახან დაცვის ფუნქციასაც ვითავსებდით, იმიტომ რომ დაცვა ფაქტიურად არ ყავდა. გასახდელი ადგილი იყო ის ადგილი, სადაც ჭამდით, ვიცვლიდით და კამერებიც ეყინა გასახდელში. აღწერის შედეგად მინუსი რაც იყო, ჩვენ გვიწევდა დადება, აგრეთვე ვადაგასულების ყიდვა გვიწევდა იძულების სახით, ძიმეების წევა მიწევდა. რეგულაციები დაგვიცავს, ასეთია ხელისუფლების პოზიცია, თუმცა უკვე ვიცით, რომ რეგულაცია ვერ დაიცავს სერვისის სფეროში დასაქმებულებს. ხოლო რამდენად შეძლებს მძიმე, მავნე და საშიშ პირობებიან სამუშაო ადგილებზე დასაქმებულთა დაცვას, ესეც კითხვის ნიშნის ქვეშ დგას. მთავარი პრობლემა შესაბამისად არის
ახალი კანონის აღსრულების მიმართულებით, მაგალითად შრომის ინსპექცია სჭირდება მეტი რესურსი, სჭირდება მეტი კადრები, რეგიონალური წარმომადგენლობები, ასევე ინსტიტუციონალური დამოუკიდებლობა იმისთვის, რომ უფრო ეფექტურად განახორციელოს თავისი მოვალეობები და ასე შემდეგ. რაც შეეხება სერვისის სექტორს, უკვე ხვდებით საკანონმდებლო დონეზე ხარვეს, რაც გამოიწვევს იმაში, რომ შრომის ინსპექციის მანდატი არ ვრცელდება შრომის უფლებების დაცვაზე, ან მხოლოდ შრომის უსაფრთხოებას ამოწმებს შრომის ინსპექცია. შრომის უსაფრთხოების კანონი მხოლოდ მომეტებული საფრთხის მქონე საწარმოებს მოიცავს. ასეთი 11 სფეროგანი საზღვრა. საუბარია იმაზე, რომ შრომის ინსპექციის მანდატი შესაძლოა 2022 წლიდან მომსახურების სფეროზეც გავრცელდეს. თუმცა მიუხედავად EMC-ის შეთავაზებისა, კანონპროექტში ეს გარდამავალი დებულების სახით არ ჩადებულა.